საღამომშვიდობის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება რეგიონ ნიუსი, რომელსაც წარმოგიდგენენ ტელეკომპანიები. ახალციხის მეცხრე არხი ტელეკომპანია ბორჯომი და ქუთაისის მეგატივი. სტუდიაში მაია იველაშვილი მუშაობს დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ახალციხეში თვითიზოლაციიდან სამი პირი მოიხსნა. ქუთაისში მუხნარის ტყეში ხეების შეხვას აპროტესტებენ. ახალციხეში ფერმერებთან შეხვედრა გაიმართა. Ახალციხის მუნიციპალიტეტში თვითიზოლაციიდან სამი პირი მოიხსნა. Მათ ორკვირიანი საკარანტინო ვადა ჯანმრთელობის პრობლემების გარეშე დატოვეს. Ექიმები დარწმუნდნენ, რომ ეს მოქალაქეები კორონავირუსის ინფექციის მატარებლები არ არიან. ამ დროისთვის ახალციხის მუნიციპალიტეტის მასშტაბით თვითიზოლაციაში 11 პირი იმყოფება. Მათი უმეტესობა საქართველოში იტალიიდან შემოვიდა. Მოქალაქეებმა როგორც საჰაერო, ისე სახმელეთო საზღვარი გადმოკვეთეს. სიცხიან კორონავირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომები არც ერთ მათგანს აღენიშნება. Матების ტენდენციას არ აქვს ადგილი. Ამჟამად მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ვაკვირდებით 11 ავადმყოფს, რომლებსაც კარგად აქვთ ახსნილი თუ როგორ უნდა განახორციელონ თუ ისეთი იზოლაციის წესები. Მიმდინარეობს მათზე დაკვირვება, მოხდა მათი მონახულება, მათი ოჯახის წევრებთან გასაუბრება და ყოველდღიური ინფორმაცია ფლობთ ყოველდღიურ ინფორმაციას მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ჯერჯერობით ყველა მათგანი ჯანმრთელად არის და არანაირი სიმპტომატიკა არ აღენიშნებათ. Სომხეთში კორონავირუსის პირველი შემთხვევა თებერვლის ბოლოს დაფიქსირდა. ამის შესახებ სომხეთის პრემიერ-მინისტრმა საკუთარ Facebook გვერდზე დაწერა. Nikola Pashinyanis ინფორმაციით დაინფიცირებული 29 წლის ახალგაზრდა მამაკაცია, რომელიც 28 თებერვალს ირანიდან მეუღლესთან ერთად დაბრუნდა. მიუხედავად ამისა, საქართველოს სომხეთ შორის საზღვარი ამ დრომდე არ არის ჩაკეტილი. ახალციხეში გამოკითხული მოქალაქეების უმრავლესობა თვლის, რომ საზღვარი უნდა ჩაიკეტოს, რათა ქვეყანამ ეპიდემიის გავრცელებისგან თავი დაიცვას. მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ საზღვრების ჩაკეტვას აზრი არ აქვს, რადგან ვირუსი საქართველოში უკვე გავრცელებულია. Უმჯობესია ჩაიკეტოს, რომ ვირუსი აღარ შემოიტანონ და თუ მოერევი არამე წამალის გამოიგონებია თავისთავად იყოს, არ მაქვს პრობლემა. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით უნდა ჩაიკეტოს, რახან ასეთი ვირუსია. მარტო მაგიდან არა, სხვა სახელმწიფოდან თუ გინდა, აზერბაიჯანიდან თუ გინდა, უნდა დავიცვათ თავი საქართველომ. სხვა ქვეყნებიდან რომ შემოდიან, მაინც каранტინი ერთი 15 დღე, 14 დღე უნდა იყოს. ძალიან მაგარი კონტროლი უნდა იყოს. ძალიან ცოტანი ვარ და ღმერთმარკვნას რაღაცა მოხდეს, ძალიან ცოტანი დარჩებით. ეს ყველგან არის ახლა ჩაკეტილი, იმიტომ რომ ვირუსია. თუ არა, მაგას მნიშვნელობა აღარ ექნება. ვირუსი რო აღარ იქნება, მისამოსა ძალიან კარგია რო იქნება ერთმანეთში. მე მართო მამაჩენი ჭიბიდი კოცვი. ვირუს ვიძახი, აზრი არა, გინდა ჩაკეტე, გინდა არა. თუ შემოსასვლელია, ასეთ შემოვა, ისეთ შემოვა. ავადმყოფობასთან დაკავშირებით, ყველა ქვეყანასთან აკვირდება და დაასასიამოვნო რომ ჩაიკეტო. ეხლა კი არა, ადრე რომ უნდა ჩაკეტებოდო. რახან მოხდა, ეგა გადამდებია, მარტო ეგ კი არა, ყველაფერი გადამდებია და რახან შენ ზარალდები, სხვა არ უნდა შემოვშო, არ შენ უნდა წახვიდე. ეხლა ამიტომ შენთან საქართველოში მოვიმატა ამ დაავადებამ. სომხეთთან არა. ხო იქ არ არის ასე გამძაფრებული პირიქით. ჩვენზე თუ იფიქრებენ რომ სომხეთს არც აცხადებენ. იტალიასაც ამბობენ, ირანსაც ამბობენ, მაინც შემოდის ხალხი ხლა. ილაპარაკე და იყავი რა. უნდა ჩაიკეტოს. თუ გავრცელებულია რა კიდარ გადმოიტანონ. ქუთაისში მუხნარის ტყეში ხეების შეხვას აპროტესტებენ. გოგი წულაია მომხდარს გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ხეები ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტამდე კიდევ ერთი გზის მისაყვანად გაჩეხეს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მშენებლობისთვის 109 ძირი წითელ წიგნში შეტანილი ხე უკვე მოიჭრა. მაშინ ვახტანგ ცაგარელმა ქართულ ბანკის პროგრამების დირექტორმა განმარტა, რომ ეს უნივერსიტეტის მშენებლობისთვის გარდაუვალ აუცილებლობას წარმოადგენდა. თემულენგი, როდესაც მესამე შემოიჭრა, თუ ვაფსები, მაშინ გააკეთა, თუსაც ცოცხალი ხე დაინახა, ყველგან დაიწყო დაჭერა. ის დაჭერა დაიწყო, სწორია იქნებოდა ეს ხე თუ ისე ხე. უნდა და საქართველოს გადაექცია უდაბნოდ. და დღევანდელი თემულენგის შთამომავლებმა ან აღედრა ვანდალის ჩადის. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი ბრიფინგი მაქვს გაკეთებული დღეს უშუალოდ თქვა, ის შველის მაგივრად მიადგენ და უკვე მესამე გზას ჩიენ. ბოლო-ბოლო რამდენი გზა უნდა ქონდეს ამ ტექნოლოგიას? სამი უკვე აქა, ოთხი ეგერ შედის. იქით ამ ხრიდან შეიძლება
ზიონისიკიდან არხისიკიდან სანაპიროდა. ბოლო-ბოლო რომსაშენე ვერ ყველა გზანურში მიდის. თუ რა უნდა რა. ეს არის ვანდალიზმი, ბარბაროსობა, ესა მტრობა საქართველოსი და განსაკუთრებით ქუთაისის. მე მოუწოდებ ყველა ჩემი თაობის ახალგაზრდას, ადამიანს. მოუწოდებ სადაც არ უნდა ცხოვრობდე, თბილისში, ქუთაისში, პოჩი, ვისაც კი საგორის ხე, უნდა ღია 30 წლის წინ, როგორი იყო გზა, როგორი სილამაზე იყო, როდესაც გადაფარული იყო მთელი გზა ხეებით. აი ვისაც ეს გინახიათ და გახსენდებათ, მოდით და ნახეთ და ამოიღეთ ხმა. მე გეუნებით, თუ ასე გაგძელდა, მალე ვნახავ თუ აქ დაიწყებენ კორპუსების აშენებას. შემორჩენილი ხეების შუაში კორპუსების ჩადგმას. ქუთაისში უნივერსიტეტის მშენებლობის დროს საჭირო გახდა ხეების ბუნებრივი ძირიდან ამოღება. რაც ემსახურება ტყის სანიტარულ გამოხშირვას და განახლებას, ამის შესახებ გოგი წულაიას ბრიფინგის საპასუხოდ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ინფორმაციას ვებგვერდზე ავრცელებს. კამპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე გაშენდა ახალი ნარგავები და მრავალი ხის ნერგი დაირგო უნივერსიტეტის ტერიტორიაზე. ქუთაისის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ქალაქის მშენებლობა ერთ-ერთი უმსხვილესი პროექტია, რომლის ბიუჯეტი 1 მილიარდ ევრო შეადგენს. მისი ანალოგი რეგიონში აქამდე არ განხორციელებულა. ყოველი ხე და სხვა მწვანე საფარი, რომლის ბუნებრივი გარემოდან ამოღების აუცილებლობაც დგება, ან შეიძლება დადგეს სამშენებლო სამუშაოების ჩატარებისას, კანონის შესაბამისად და სპეციალური ნებართვის მიღების შედეგად ხორციელდება, ნათქვამია განცხადებაში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ სასკოლო განათლების შესახებ კვლევა გამოაქვეყნა, სადაც ნათქვამია, რომ ბოლო 6-7 წლის განმავლობაში ქართული სასკოლო განათლების ხარისხი თითქმის არ შეცვლილა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაკვეთით CRRS-ის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 45% მიიჩნევს, რომ საქართველოში სასკოლო განათლება საშუალო ხარისხისაა. 18%-ის აზრით ხარისხიანია, ხოლო 32% მიიჩნევს, რომ განათლება უხარისხოა. ახალციხეში გამოკითხული მოსახლეობის ერთი ნაწილის თქმით, ქალაქის სკოლებში განათლების დონე ბევრად მაღალია, რადგან დიდი პრივილეგიები გააჩნიათ. მეორე ნაწილი კი ფიქრობს, რომ სოფლებში ბავშვები მეტად არიან მობილიზებულნი, რადგან ცოდანი არიან და განათლებას რეპეტიტორის გარეშე იძენენ. ქალაქში ძლიერი მასშტაბები არიან ალბათ უფრო მეტად ვიდრე სოფლებში, იმიტომ რომ იქ უფრო მეტი ის არის რა, ანუ მოწინააღმდეგობა, ასე ვთქვათ, ქალაქში. და იქ უფრო ნაკლებად არიან კარგი მასშტაბები, ასე ვთქვათ, და ამიტომაც არა რომ სოფლებში ნაკლებად განვითარებულები არიან ბავშვები. ერთი ფაქტი ისაა, რომ სოფლებში ნაკლები ბავშვები არიან კლასში. ანუ ამიტომაც იქ უფრო მეტად ღებულობენ ცოდნას, ხოლო ქალაქში მრავალია, ანუ ბევრი ბავშვები არიან კლასში და ნაკლებად ანუ ღებულობენ განათლებას, თუმცა მასშტაბების მომზადება უფრო განსხვავებულია. მიმაჩნია, რომ ეს დამოკიდებულია ლიდერზე, სკოლის ლიდერზე. თუ კი ლიდერი არის და კოლექტივის მზაობა არის, არანაირი განსხვავება არ იქნება. პირიქით, სოფლის ბავშვები უფრო მონდომებულები არიან. ქალაქში ახლა ძირითადად რეპეტიტორთან მომზადებაზე არიან გადასული და სოფელში ამის საშუალება არ არის. ჩემი სკოლის მაგალითზე გეტყვით, რომ მცირე კონტინგენტიანი სკოლაა, მაგრამ მიუხედავად ამისა მოსწავლეები კარგად, აი 50-60% აბარებს უმაღლეს სასწავლებელში. ჩემ ბავშვებმა დაამთავრეს სოფელში, ჭობარეთში, ჩააბარეს ჩვეულებრივად უნივერსიტეტში. არავითარ მნიშვნელობა არ აქვს, კაც არიან მასწავლებლები, აკაც არიან და თუ ბავშვი თვითონ არ არის, მნიშვნელობა არ აქვს. ქალაქი რო განსხვავდება ბევრად, მაგას თქმა არ ჭირდება. სოფელთან შედარებით ქალაქში მეტი ყურადღება არის უფრო სწავლის მხრითაც, რა ვიცი, ყველაფრის მხრით. სოფლებს ის პრივილეგია აქვს, რომ ცოტა ბავშვი სწავლობს და შესაბამისად თითოეულ ბავშვს კითხავენ ინდივიდუალურად მორგებულია და რეპეტიტორის როლი აქვს იქ მასწავლებელს და შესაბამისად ალბათ მეტად უფრო მობილიზებულები არიან. მე მგონი რომ თანაბარია. მაგალითად სოფელში ჩემ შვილებმა ისწავლეს და მე საწინააღმდეგო არაფერი მაქვს. არა გვაქვს იმის საშუალება ქალაქში ვიაროს. თუ კი ისწავლეს, მოსწავლე ყველგან ერთია. თავარი უნდა მოინდომოს მოსწავლე. მასწავლებელი ყველგან ერთნაირადაა ჩაბარებული აქვთ ყველაფერ და როგორც ჩვენ განვიცით მშობლები, ის მასწავლებელი ჩვენ შვილებზე ზრუნავენ. ახალციხის ფერმერთა საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის ბაზაზე ფერმერებთან შეხვედრა გაიმართა. მაშინ მონაწილეობა სურსათის უნებლობის სამსახურის ფერმერთა მომსახურების ცენტრების საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურებისა და პესტიციდების შემომტანი კომპანიების წარმომადგენლები და ის ფერმერები იღებდნენ, რომლებიც ამ კულტურებს აწარმოებენ. შეხვედრაზე პესტიციდების მოხმარების საკითხი განიხილეს. შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს სოფლის მეურნეობის პროგრამის ფარგლებში აგროსერვისმა გამართა. დღეს
ასევე აგროს სერვისა და CNFI-ის შორის ხელშეკრულებაც გაფორმდა. შეთანხმება USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. Დღევანდელი შეხვედრა ეხებოდა ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, როგორც ვიცით, ძალიან მჭიდროდ ურთიერთობს ახლა ჩვენი საქართველოს მთავრობა კერძო სექტორთან და არის მზაობა იმისა, რომ პრობლემები, რაც არის ახლა კერძო სექტორში, მოახდინოთ ამ პრობლემების იდენტიფიცირება. ერთობლივად ფიქრობთ, რომ უფრო სწორად და კარგად დავაყენებთ ამ პრობლემებს ჩვენი მთავრობის წინაშე. Дгэс иго лапараки соплис меунеобис регуляциебзе, пела им проблемазе, рац дгэс чвэс кутхэши чвэй регионши соплис меунеобаши арцебос. Гацулити китхэби иго, ძალიან საინტერესო შეხვედრა иго, ძალიან საინტერესო თემებზე иго საუბარი. Асеве иго ахал препаратებზე, რომელიც ჩვენს რეგიონშია რეგისტრირებული და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა иго ყველა ფერმერისთვის. Ასეთი იყო 9 მარტის საინფორმაციო გამოშვება რეგიონ ნიუსი, რომელიც წარმოგიდგინათ ტელეკომპანიებმა ბორჯომი, ქუთაისის მეგატივი და ახალციხის მეცხრე არხი. Სტუდიაში მაია იველაშვილი მუშაობდა, მე ხვალამდე კეთილი სურვილებით გემშვიდობებით ნახვამდის.